საი დამარა მოგავში. ხო ის საკვირველი კაცო მიხარ. ქართული საკვირველი. ქვეყნის ბალა საბადები. რამდენ ვაება სენსატავზე გარდაული. ვარცმული სუტისთვის. თვით ვარცმულო დაწამებული. ეკლია გზაზე. შენებს სხვასა რომელს უვი. ორი რამ იყო. ვისთვისაც ეს შემიყვწო. მე დაუწყალო სხვასაკვისთვის არ მოაწყო. მამულისა და ჯულისათვის იგი იბრძოდა. ორი დაიწყო. მაგრამ ხო ატანაც. რაც ატანჯულა ეს ქვეყანა. ანჯოვადეყო. მოეცი ძალი დავზომისა, კლავა უდომისა.